პარტია თავისუფალი დემოკრატების ბოლნისის ორგანიზაციის აწყვე ყოფილმა თავმჯდომარემ თემური გაბიძაშვილმა დღეს მედიასთან განცხადება გააკეთა და განმარტა რომ ის თავის თანამოაზრეებთან ერთად უერთდება ქართულ ოცნებას. მისი განცხადებით ქართული ოცნება ერთადერთი ძალაა ვინ შეძლებს საბოლოოდ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დამარცხებას და ის თავისუფალი სიტყვის გარანტია. დღეს ვიმაჩნია რომ ერთადერთი ძალაა რომელიც ზებძვის ისევ ნაციონალურ მოძრაობას და შეუძლია მისი საბოლოო დამარცხება. Არის თავისუფალი სიტყვის ნამდვილი გარანტი. Ეს არის პარტია ქართული ოცნება. Და ვაკეთებ განცხადებას, მე შევდივარ ამ პარტიაში და ჩემთან ერთად ჩემი ბევრი თანამოაზრე და ჩემი ბევრი მხარდამჭერი. Და ვიბრძოლებ კიდევ საბოლოოდ იმ რეჟიმის დასამარცხებლად, რომელიც კიდევ მის ნარჩენებ კიდევ არის. თავისუფალ დემოკრატებს თავისი არჩევანი აქვს, პარტიას აქვს თავისი სტრატეგია და გეგმა. ის წავიდა თავის მიმართულებით. Ჩვენ გარკვეული მსჯელობის შემდეგ შევხვდით, რა თქმა უნდა, თბილისში პარტიის ხელმძღვანელობას აუხსენით ჩვენი არგუმენტები, ნოემბრის ბოლოს დავწვევთ პარტია.